ჩვენ ვენახი გავაშენეთ 2020 წელს და თავიდანვე დავიწყეთ სწორად ნერგების შერჩევა, რომელიც შეესაბამებოდა აქაურ ნიადაგს, ჯიშები, რომელიც ამ რეგიონისთვის დამახასიათებელი და ყველაზე კარგად არის წარმოდგენილი ამ რაიონში. ძალიან მნიშვნელოვანია ნერგობიდან და ვენახიდან ღვინოზე ზრუნვა, ღვინის ხარისხზე ზრუნვა, რადგან თავიდანვე თუ ხარისხიანად არ იქნა მოვლილი ვენახი, შესაბამისად ხარისხიან ღვინოს საბოლოოდ ვერ მივიღებთ. ამიტომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ვენახის მოვლას, რაც ჩვენ ძალებს აღემატება, ეგ არის ამინდის პირობები, კლიმატი და რა ვიცი, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ხარისხიანი ღვინო მივიღოთ.